მიცემას გუნდისთვის და გუნდის წევრებს ძალიან კარგად იციან დიდმა ნაწილმა. Არც ხარდამჭერი არ ვიქნები მე ქართული ოცნების. Ეს მაქსიმალური ჩემი მოქალაქეობრივი აქტიურობა იქნება არჩევნებზე მისვლა და იქ ჩემი პოზიციის დაფიქსირება და არა მეტი. Небесмире мокалакс. Аранайри интервью, аранайри саджаро განცხადება. Аранайри дарекуа, რომელიმე გუნდის წევრს, რომელიც ძალიან მიყვარს კიდევ ვინმეორებს და ძალიან დიდ პატივს სცემდა. შენიშვნის მიცემა, რომ აი შენ ეს კარგად არ გააკეთე, ან არ გამოგივიდა და მეს რამდენჯერმე გამეორებული მაქვს გუნდთან, რომ არ დაელოდოთ და ნუ დაელოდებით, ჩემგან შენიშვნებს თქვენ იქნებით აბსოლუტურად ამხრივ თავისუფალი და პირიქითაც ნუ აკადებთ თქვენ თავს და ნუ აკადებთ რომ მე ნუ დამირაკებთ და ნუ მომცემთ. Ну, мы можем, как консультация обзор, через шаги.